საქართველოს პირველი არქი წარმოგიდგენთ. რადიო მუზეუმი. რადიო მუზეუმი. რუბრიკა გამოჩენილი ადამიანები. აკაკი ბაქრაძე, ზნეობრიობა და ქართული მწერლობა. ისტორიული პროცესის ამოცნობა ძნელი არ არის. ძნელი არ არის იმისათვის, ვინც ღრმად დაკვირვებია ამ პროცესებს და შეუმჩნევია, რომ კანონზომიერებანი მეორდება დროთა განმავლობაში და ამიტომ ძალიან მკაფიოდ შეიძლება სქემის ჩამოყალიბება, რას რა მოყვება. სხვათაშორის უნდა გითხრათ, რომ ისტორიული პროცესი ისეთივე ზუსტია, როგორც მათემატიკა. და როდესაც ამ პროცესის აზრი გესმით, მაშინ ამას წინასწარმეტყველებას ნუ დავარქვით, შემჩნევა იმისა, რას რა მოყვება, ძალიან იოლი საქმეა. სამწუხაროდ უბრალოდ ჩვენ არ გვინდა, რომ ამ პროცესს ასე ღრმად შევხედოთ და გვეჩვენება, რომ რაღაც მოულოდნელი ამბები ხდება, უცნაური ამბები ხდება და ამოუცნობი ამბები ხდება. ასე არ არის. ეს ყველაფერი გარკვეულ კანონზომიერებას ემორჩილება და ამის შედეგი ყოველთვის მკაფიო და ნათელია. ის რაც ხდება კერძოდ საქართველოში, ეს არის ისტორიის აუცილებლობა და რა კი ეს ისტორიის გაუცილებლობა, ბუნებრივად მიემართება წინსვლისა და გამარჯვებისაკენ, რადგან ისტორიამ არ იცის უკანსულა. თავის ზოგად პროცესში უკანსულა არის, ისტორია სულ წინ მიდის. მას ყველაფერს იმედიანად შეუყურებ ამ პროცესს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ უბედურება კიდევ არ იქნება. ეს იმას არ ნიშნავს, რომ დიდ შეცდომებს კიდევ არ ჩავიდნენ. ეს იმას არ ნიშნავს, რომ შეიძლება სისხლისღვრას კიდევ იყოს, იმიტომ რომ ყველაფერი ეს ჩვენ დასაუბედუროთ, ჩვენს უგუნურებაზეა დამოკიდებული, ჩვენს მოუთმენლობაზეა დამოკიდებული, ჩვენს ბრმა ემოციაზეა დამოკიდებული და პოლიტიკაში არ შეიძლება ბრმა ემოციი ცხოვრება. პოლიტიკაში ცივი გონებით შეიძლება ცხოვრება. ემოცია კარგია პოეზიაში, ემოცია კარგია ხელოვნებაში, ემოცია კარგია მუსიკაში. ყველგან ერთ სიტყვას, სადაც ადამიანის სული მჟღავდება, ახტაცებული სული მჟღავდება, მაგრამ პოლიტიკა ასეთი ხელობა არ არის. პოლიტიკა არის ცივი ანგარიშიანი ხელობა და იქ მხოლოდ და მხოლოდ გონებას უნდა უჯერებდეს ადამიანი და როგორც კი ის პოლიტიკას ემოციაში გადაიტანს, აქედან უბედურების მეტი არაფერი არ ებადება. და ამას უნდა როგორმე გვერდი აუაროთ, ეს როგორმე უნდა ავიცილოთ თავიდან და მაშინ, როგორც გითხარით, საქმე უკეთ წარიმართება და გაცილებით ნაკლები იქნება შეცდომაცა და უბედურებაც. ასე რომ საერთოდ მთლიანობაში იმ ისტორიული პროცესის გათვალისწინებით, რაც დამახასიათებელია საერთოდ კაცობრიობის განვითარებაზე, ჩვენ მიემართებით გამარჯვებისაკენ, კეთილისაკენ, უკეთესისაკენ და რამდენადაც ამას გონიურულად შევხედავთ, როგორც გითხარით, იმდენად უფრო იოლად გავივლით ამას. რამდენადაც უგუნურად შევხედავთ, იმდენად მეტ უბედურებას გადავიდნათ, მაგრამ პროცესი მაინც ასე წარიმართება. სიკეთისაკენ. ერთი რამ ყოველთვის არის მომქმედი და რეალური. ეს ახლავთ ის, რაც მარკესმა თქვა: მე ვემსახურები ჩემ ხალხს, არა ჩემი ქვეყნის მთავრობას. აი ეს იდეა მწერლობამ არასოდეს არ უნდა დაკარგოს. რა ვითარებაც უნდა შეიქმნას, რა პოლიტიკური ძალებიც უნდა იყოს საქართველოში, როგორი ერთგულიც უნდა იყოს ისინი ქართული სამყაროსა და ქართული ცნობიერებისა, მწერლობას მაინც აქვს ამოცანა ის, რომ იგი უნდა ემსახურებოდეს ხალხს. იმ ტკივილების მოშუშებას, რომელიც ყველა დროში და ყველა ვითარებაში ერს აწუხებს, იმ მიმართულების მიცემა საერთოდ ერმა უნდა იაროს, იმიტომ რომ ყველაზე დიდი ზემოქმედება ადამიანის კერძო პირი იქნება ეს, თუ მთელი ერი სულიერებაზე ზემოქმედება მწერლობა შეუძლია. და უმთავრესი სწორედ ეს გახლავთ, რომ სულიერებაზე მოახდინოს მწერალმა ზეგავლენა და ეს ამოცანა ყველა დროში იარსებებს, რა კი ყველა დროში იარსებებს, ბუნებრივია, რომ დღევანდელ დაბნეულობასაც იოლად უნდა მოვერიოთ.